ამჯობად ჩემო ძვირფასუნს მენელო. დღეს მოისმენთ პირველი თოვლის მეხუთე ნაწილს. ნიკას კატასტროფა. მისი ჩამოწვა უეცრა გზაზე. ეგოთის გადასასვლელ მთაზე. ნიკა გზასვლელ ხედავს ვერაფრი. დაიღუპება უეცრად მალე. უეცრად ჩამოსვა შავი მისლი. დაწდა მკაცრი ქეხა ხუხილი. უბედურების ამბავი მოდის. თიასუს კდება იმ წამს რეგული. იღუბებია ახალგაზრდები. კაცრად დასაჯა ფაპერის წერა. ბავშვი დაუბადა პატარა გიორგის. გაბებია ზრდის გულმოდგინები. ასე დამთავრდა ეს ბალადა. შეყვარებულთა პირველი თოვლი. თავს გაუფრთხილი ახალგაზრდებო. იარეთ ნელა გადაგვირვები. ნახვამდის